სასწავლო პროგრამითა და თანამედროვე აღჭურვილობით ეუფლებიან სატყეო საქმეს საზოგადოებრივ კოლეჯში აისი. მომავალი მეტყევები კაჭრეთში თეორიულ და პრაქტიკულ ცოდნას იღებენ. მეტყევეობა წლების მანძილზე არაპროპრესტიჟულ და არამოთხოვნად პროფესიად ითვლებოდა, თუმცა მოთხოვნა ამ პროფესიაზე დიდი ხანია გაიზარდა. ანი მარღანია გაკაცნობთ ახალგაზრდებს, რომლებმაც სატყეო საქმის შესწავლა გადაწყვიტეს. მე ვარ ეკოლოგი და ახლა გადავწყვიტე, რომ ჩამევარებინა აქ სატყეო საქმეზე და აღმოჩნდა ისე, რომ ვარ მხოლოდ ერთი გოგო. პროფესიით ეკოლოგმა სატყეო საქმის შესწავლა რამდენიმე თვის წინ გადაწყვიტა. 26 წლის თამარ გიოშვილი სასწავლებელში ჯერჯერობით ერთადერთი გოგოა, რომელიც 14 ბიჭთან ერთად მეტყევეობისთვის ემზადება. სანამ პრაქტიკულ ცოდნას უშუალოდ ტყეში მიიღებენ, ხეებს კაჭრეთში სასწავლებლის ტერიტორიაზე რგავენ. მათი დავალება ორმოების ამოღება, მცენარეების შერჩევა და სწორ ადგილზე დარგვა. თვითონ პროფესიით ვარ ეკოლოგი, ამიტომ გადავწყვიტე უფრო პრაქტიკულ საქმიანობაზე გამეკეთებინა ახლა აქცენტი. სწავლა აქ საინტერესოა, კი თეორიაც არის და პრაქტიკული კურსებიც, თუმცა მარტო დღესთან დაკავშირებულ საგნებს არ ვსწავლობ. ალბათ მომავალში ჩემი სამსახურიდან გამომდინარე, ალბათ უფრო ტყისკენ წავალ, ან შეიძლება ვასწავლო კიდეც მომავალში. პროფესიით სულ სხვა განხრით ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში ვსწავლობ, ბიზნეს ფაკულტეტი მაქვს დამთავრებული, სამუშაო განცდილებაც მაქვს საბანკო სექტორში და აქედან გამომდინარე ადამიანს რაც უფრო მეტი პროფესია გაქვს და მრავალფეროვანია ცხოვრება, უფრო საინტერესო ხდება თავისთავად და გადავწყვიტე ახალ პროფესიას გაუფლებოდი. მოხდა ეს არჩევანის გაკეთება და დღეს მე აქ ვარ, სწავლობ ეუფლებიან სატყეო საქმის სპეციალობას. როდის იწყება თესლის თესვა და რა? თანამედროვე ტექნიკა და სპეციალური სამოსი მომავალი მეტყევეებისთვის გერმანიიდან ჩამოიტანეს. გადამზადდნენ პედაგოგებიც. ტყის მოვლა და აღდგენა, მავნებლებთან ბრძოლა, ტყის ჭრის წესები, მცენარეების ბიოლოგიური დახასიათება. ეს ის საკითხებია, რომელთა ცოდნა მეტყევეებისთვის აუცილებელი პირობაა. პრაქტიკული სამუშაოების გარდა 9-თვიანი კურსი თეორიული განათლების მიღებასაც მოიცავს. ამჯერად სტუდენტები თესვას და ნერგის გამოყვანას სწავლობენ. ჩვენ გერმანიის საერთაშორისო საზოგადოების თანამშრომლობის მხარდაჭერით შევძელით, რომ კოლეჯები აღჭურვილიყვნენ ყველა იმ საჭირო ინვენტარითა და აღჭურვილობით, რაც აუცილებელია სატყეო საქმის სპეციალისტის სწავლებისთვის. მოგეხსენებათ ასევე, რომ მხოლოდ თეორიული სწავლებით სატყეო საქმეს ვერ დაეუფლები. შესაბამისად, ჩვენ ამ კოლეჯებთან გვაქვს თანამშრომლობის მემორანდუმებიც. აქტიურად ვაპირებთ, რომ ვიყოთ სწავლების პროცესში ჩართული, იმისათვის, რომ პრაქტიკულ მხარეს უფრო მეტი ყურადღება მიექცეს და ძალიან მალე ჩვენ გვყავდეს ძალიან კარგი პრაქტიკოსი სატყეო საქმის სპეციალისტები. პროფესია მეტყევე საქართველოში წლების წინ საკმაოდ პრესტიჟული და მოთხოვნადი იყო. მოთხოვნა პროფესიონალ მეტყევეებზე დღესაც დიდია, თუმცა სატყეო საქმეში კვალიფიციური კადრების ნაკლებობა და თაობათა წყვეტა ძირითად პრობლემად რჩება. მეტყევეების განსაკუთრებული ძალისხმევა 2018 წლიდან საქართველოში ნახანძრალი ტერიტორიის აღსადგენადაა საჭირო. საზოგადოებრივი კოლეჯი აისი გაზაფხულზე სატყეო საქმის შესწავლის მსურველთა ახალი ნაკადის მიღებას იწყებს.